ტაბიძის ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოების გასაგრძელებლად ახალი ტენდერი გამოცხადდა. წინადადებების მიღება 7 ივლისს იწყება და 12 ივლისს დასრულდება. შემსრულებელმა კომპანიამ სამუშაოების დასრულება 60 კალენდარულ დღეში უნდა უზრუნველყოს. ტაბიძის ქუჩის რეაბილიტაცია ამ დროისთვის დასრულებული უნდა ყოფილიყო, თუმცა ტენდერში გამარჯვებულ კომპანია ჯეოსერვის ქუთაისის მერიამ ჯერ სამუშაოების ვადა 7 აგვისტომდე გაუგრძელა, შემდეგ კი ხელშეკრულება შეუწყვიტა და ჯარიმა დააკისრა. პარასკევს უკვე გამოცხადდა ახალი ტენდერი გალაქტიონ ტაბიძის ქუჩაზე. ტენდერის დასრულების ვადა არის 12 ივლისი. ღირებულება ამ ტენდერის შეადგენს 810,000 ლარს. წინა კომპანიამ ჯეოსერვისმა არ შეასრულა თავისი ვალდებულება, რის გამოც მას შეუწყდა ხელშეკრულება, ის დაჯარიმებულია 120,000 ლარით.